სათავეს აქედან იღებს ჩვენი სათავეზე მეურნეობა, აქ მდინარეს ვიღებთ, თითქმის ნახევარზე მეტი აღებულია და რომელიც შემოდის ჩვენთან. ეს შენობა ნაგებობა ნიშნავს იმას, რომ რეგულირება ხდება უხვი ნალექის დროს. როდესაც უხვად მოდის ნალექი, ჭარბი რაოდენობის, ამ შემთხვევაში აქ ხდება დაკლება, ანუ წყალს ვარეგულირებთ ამ შემთხვევაში. აქედან გაყოლებაზე არის სალექარები გაკეთებული, სადაც სიმღვრივის დროს რაღაც გარკვეული პროცენტი ილექებს სილისა და არ შედის ბოლომდე აუზებს, თუმცა რაღაც ნაწილი შედის. რამდენადაც დადებითი მხარე აქვს ამ მდინარეს თავისი რესურსებიდან გამომდინარე, იმდენად ურჩია, აი თავისი ურჩეს გამოაჩენს ნებისმიერ დროს ძირითადად შემოდგომაზე და გაზაფხულზე, როცა მთებში თოვლი ხდება, მაშინ ხდება ძალიან ძნელად დასამორჩილებელი და საკონტროლებელი ეს მდინარე. შეუძლია ისე ადიდეს 2 საათის წვიმაც, რომ მთლიანად გადმოვიდეს ამ სათავეზე, წამოვიდეს აუზებისკენ. საკალმახო მეურნეობას როცა იწყებს ადამიანი, ძირითადად გათვლას აკეთებს წყალზე. წყალზე როცა გათვლას აკეთებს, კალმახის წარმოება არ შეიძლება ნებისმიერ წყალზე გააკეთოს ადამიანმა. აი მაგალითად მე მამასგან მაქვს პრაქტიკა, როცა ის ხობულეთში აკეთებდა საკალმახო მეურნეობას, 1 წლის განმავლობაში აკვირდებოდა მდინარეს, დღეში 3 ჯერ ზომავდა ტემპერატურას და შესაბამისად არჩია ის ადგილი, სადაც მუშაობს ის საკალმახე და სხვათა შორის წარმატებულად. Plus 2 გრადუსზე თევზი უკვე აღარ იკვებება, თუმცა შეუძლია 4 გრადუსზე საკვებს იღებს ოღონდ აღარ ერგება. იდეალური ტემპერატურა კალმახისთვის არის 15 გრადუსი, როცა 18-20 გრადუსად ხდება, ამ შემთხვევაში უჭირს საკვების მიწოდება, აღარ ვაწვდით უკვე საკვებს, იდეალური ტემპერატურა არის 15 გრადუსი. ყველაზე შრომატევადი და რთული პერიოდი მეურნეობას აქვს ინკუბაციის დროს. როცა ცივწყალში უჭევს მუშახელს მუშაობა, ნოემბრიდან იწყება ეს და გრძელდება მარტის თვემდე. შრომატევადია საერთოდ თევზის მეურნეობაში მუშაობა იმ თვალსაზრისით, რომ არ არის დღე, როცა შეიძლება ადამიანმა გამონახოს თავისუფალად, თქვა რომ დღეს სამუშაო არა გაქვს. იმიტომ ყოველთვის თევზია გადასახარისხებელი, იქ რაღაცებია საკეთებელი, საკვების მიწოდება ყოველთვის დროულად უნდა მოხდეს, აუცილებელია დროულად მიაწოდოს საკვები. 2 გრამიანი თევზიდან სარეალიზაციო წონამდე რომ თევზმა მიაღწევს, დაახლოებით ჭირდება 9 თვე, თუმცა ჩვენს პირობებში ხშირად გადავდივართ ამას, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მეურნეობაში წყლის სიმღვრივის პრობლემა, რა დროსაც თევზი ვერ ვაწვდით საკვებს, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში ეს დანაკარგი ავანაზღაუროთ, იმით რომ ის დაკარგული დღეების საკვები დაუმატოთ და ვაძლევთ ხოლმე. საკვების რაოდენობას რაც შეეხება, ამ პირობებში სამწუხაროდ კილოგრამის საკვები, კილო თევზს ვერ გვიზრდის. თუმცა არის პერიოდი, როცა ტემპერატურა არის ოპტიმალური კალმახისთვის, ეს არის 15 გრადუსი. 15 გრადუსი როცა არის, ამ შემთხვევაში მე პირადად მქონდა შედეგი, ოღონდ წლის განმავლობაში არა, ეს სადღაც ივნისის თვეში იყო და სექტემბერში, როცა 800 გრამა საკვებმა კილო თევზი გამიზარდა. საკვებთან დაკავშირებით ძალიან დიდი პრობლემებია. მე ვფიქრობ, რომ ეს დარგი, რომელმაც ახლახანს დაიდგა ფეხი, მალე ისევ დაიხურება, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა არის საკვები და მეორე მხარე არის ის, რომ გასაღების ბაზარია შემოვიფარგლებით მარტო საქართველოში. საკვები ძირითადად ამ პერიოდში შემოდის თურქეთიდან, ჩვენ თურქეთიდან შემოტანილ საკვებს ვიღებთ, თუმცა ყველაზე საუკეთესო ხარისხის საკვები ავიღე, მე პირადად გავაკეთე რამოდენიმე საკვებიდან ავიღე სინჯები, გავაკეთე ლაბორატორიაში კვლევები, სადაც საუკეთესო ვარჩიე, რომ მომენტანად ჩემს მეურნეობაში ეს ძალიან დიდად აისახება თევზის ზრდაზე, თევზის გემოზეც კი. მიუხედავად იმისა, რომ ამხელა წყლის მარაგი გვაქვს და გემრიელი თევზი ყავს მეურნეობაში. რაც შეეხება საკვების შემოტანას, შემოაქვთ, მაგრამ უხარისხო საკვებები საქართველოშიც აწარმოებდნენ, რამაც არ გაამართლა და შემდეგ გააუქმეს და დღესდღეობით, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, აღარ აწარმოებენ. ადგილობრივ ბაზარზე მოიპოვება თითქმის ყველა ნედლეული, რაც საკვების კომპონენტს შეიცავს. შეიძლება მის კეთება, ამაზე სჭირდება მონდომება.
და სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა. სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერას მე ნამდვილად არ გულისხმობ იმას, რომ ვიღაცამ უნდა მოვიდეს და წვიმანი რაღაცები უნდა გვასწავლოს ფერმერებს და ესეც გვჭირდება რა თქმა უნდა. მე ვგულისხმობ აი იმ ხელშეწყობას, ვისაც განვითარდა მეზობელი ქვეყანა, მაგალითად თურქეთი. თურქეთს ძალიან შეუწყო სახელმწიფო მხელი და ისინი ბევრად გჯობიან ჩვენ თევზის წარმოებაში. მე პირადად ვიყავი თურქეთში, სადაც ნახე რომ აწარმოებდნენ აი ასეთ მთის პირობებში კალმახს, რომელიც ჩვენთან არ შემოდის. ეს კალმახი გადის მხოლოდ რუსეთის და ევროპის ბაზარზე, ჩვენთან შემოდის მხოლოდ ყურეებში გაზრდილი კალმახი. და ყურეებში გაზრდილი კალმახი ცოცხალის სახით არ შემოდის თურქეთიდან, ის შემოდის გაყინული და გამღვალი, რამოდენიმეჯერ განიცდის ამას და შემდეგ შედეგი გვაქვს ის, რომ ჩვენი მომხმარებელი ფასიდან გამომდინარე, იმიტომ თურქებს ძალიან იაფუძდებათ აქ შემოტანილი თევზი, საკვებს თვითონ აწარმოებენ, ექსპორტის დროს სახელმწიფო ძალიან ეხმარებათ მათ. აქ შემოტანილი თევზი ჩვენთან ადგილზე წარმოებულ თევზზე გაცილებით იაფუძდება და შესაბამისად შეუძლია რომ ჩვენ საკუთარ ბაზარზე გვეთამაშონ ფასებით. ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი. თევზის ტრანსპორტირება ხდება როგორც ცოცხალის სახით, ასევე დახოცილი თევზი, ყინულებში მოქცეული თევზით, რომელიც ნედლად ჩადის ბაზრამდე. ანუ თევზი როცა იქნება შეკვეთები, მიდის იმ დღესვე, იმ დილისვე გადის თევზი. მე პირადად მაქვს ხარისხის სერტიფიკატი აღებული, მე პირადად საკუთარ მეურნეობაში, საკუთარი ინიციატივით გავაკეთებინე ლაბორატორიულ კვლევა, რომ მე თვითონაც რასაც ვთავაზობდი მომხმარებელს, იმაში ყოფილიყავი 100%-ით დარწმუნებული. ნოემბრის თვეში ჩვენ სადეზე ჯოგი გვაგვაჩინა საკუთარი მეურნეობაში, სადაც ნოემბრისიდან ოქტომბრის ბოლოდან უკვე უწყებთ შიმშილობას, უნდა მომწიფდეს ღიერი თევზი, ვაშიმშილებთ ხოლმე იწყება მათი გადაირჩევა მდედრები და მამრები, მომწიფდებიან, როცა მომწიფებულია უკვე მდედრი ვიგებთ იმით, რომ ჩვეულებრივად მუცელზე დაწოლით, როცა ეს უფრო პროფესიონალი კარგად ხდება ამას, აი მუცელზე დააჭერენ ხელს და გამოდის ხოლმე ქვირითი, რაოდენობაზეა დამოკიდებული, არ შეიძლება დაგაგვიანდეს მოწოლა, იმიტომ თუ გადაუმწიფთ და მუცელში ის ქვირითი უკვე არანაყოფიერი გამოდის, იწველება მდედრი ცალკე, მამრი გამოიწველება ცალკე, შემდეგ ამათი ქვირითისაც სპერმის განაყოფიერება ხდება ხელოვნურად, აურევენ ხოლმე ბუმბულის, ბატის ბუმბულს იყენებენ ძირითადად ამისთვის. შემდეგ გადაირეცხება ის, რაც არ განაყოფიერდა, არის გარკვეული რაოდენობა, რომელიც არ ნაყოფიერდება, ის გადაირეცხება, თავსდება, გვაქვს მინი ინკუბატორი, რამოდენიმე საათი ვაჩერებთ ხოლმე და შემდეგ გადავყავთ აი ეგრეთ წოდებული, სადაც წეღან ჩამოვიყვანეთ 2 გრამიანი ლიფციტა. ტემპერატურის ცვლილებაზე გითხარით უკვე რომ არ უნდა ხდებოდეს ინკუბირების დროს ტემპერატურის ცვლილება, იზოლირებული უნდა იყოს, აუცილებელია ჰიგიენური ნორმების დაცვა. აი შარშან მქონდა მაგალითად შემთხვევა, როცა თითქმის უმრავლესობას დაეხოცა ლიფციტა, გაუფუჭდა ქვირითი, ჩვენ გამოვაცხადეთ კარანტინი და აი მე პირადად არ შევდიოდი, გარდა იმისა, ვინც დარაჯი მუშაობს იქ, არ შედიოდა არავინ მეურნეობაში. იზოლირებულები იყვნენ აბსოლუტურად. კაცრავად, ტელეფონს უნდა უპასუხოთ. ალო. გამარჯობათ. დიახ. რამდენი კილო გნებავთ? კარგით, ბაბა. ხვალისთვის. კარგით. თევზის შეკვეთა მქონდა. მე პირადად ძალიან ვმუშაობ ამაზე, რომ მქონდეს ხარისხი თევზის. ხარისხიან საკვებით ვწვდით, წყალს აქვს თავისი მარაგი შემოაქვს, რომელიც ბუნებრივ გემოსმატებს და ნაკლებად განსხვავდება ბუნებრივ პირობებში გაზრდილი თევზისგან ჩვენი თევზი და მეორეც სწორი კვებით ვწვდით ხოლმე, იმიტომ რომ სამწუხაროდ თევზს არ უყურებენ როგორც ცხოველს. არა და როგორც ნებისმიერ ძაღლსულით შინაურ ცხოველს რო ქათამს ისე ჭირდება თევზსაც მოვლა. საკვების მიწოდების დროს მაჯის მოძრაობასაც კი მნიშვნელობა აქვს საკვების დანაკარგი, რომ არ მივიღო თევზის ბიზნეს, რაც შეეხება
უპირობოა რომ დაცვა საჭიროებს და თითოეული დღე, წამი, წუთი აი საკვები როცა შემოდის, გადის და ნაკარგი რამდენი გვაქვს, როცა წყლის სიმღრივეა. სიმღრივის დროს თევზი 50 ლუქსამდე ანუ ხილვადობა უნდა იყოს 50 ლუქს, რომ თევზმა აიღოს საკვები. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს წავა დანაკარგში თევზის საკვებს ვერ იღებს ხოლმე. მოვედით ინკუბატორში, სადაც გადავიყვანთ ლიფსის დასახვა მათ საბოლოო ადგილამდე. ვითვლით ახლა ცალობას, გამოვიყვანოთ ბიომასა რა. 200 გრამში იყო 156 ცალი და დაახლოებით ამით გამოვიყვანოთ ბიომასას. წონით და ხალწონით და ჩვეულებრივად გადავიყვანოთ მანქი. ინკუბატორის მზადებას როგორც წაღვიხართ უწყებს დეკემბრის დასაწყისში და ბოლო ეტაპი აი ქვირითის საწყობიდან ბოლო ეტაპი არის ეს რაც დღეს თქვენ ნახეთ ეს არის 2 გრამიანი ლიფსი და თითქმის მაისის ბოლომდე აბსოლუტური რაოდენობით უნდა ჩამოვიყვანოთ და მოვათავსოთ აუზებს. აქ ლიფსიტი უკვე ემზადება სარეალიზაციო წონამდე 2 გრამიდან 200 გრამამდე რომ ავიყვანოთ. ყველაზე დიდი რესურსი აქ ქედას კალმახის წარმოებაში და ეს მეურნეობები თითქმის უმრავლესობა უკვე დაიხურა. იქედან გამომდინარე რომ არ გაამართლა აგროკრედიტების პროგრამა. ვაღიაროთ ის ფაქტი, მე პირადად ვაღიარებ, რომ ეს პროექტი ჩავარდა საქართველოში, არ გაამართლა, არ იყო არანაირი ხელშეწყობა ფერმერისთვის. მაპატიეთ, მაგრამ აკაციის ენერგების შემოტანა არ ნიშნავს სოფლის მეურნეობის განვითარებას, ისიც დარგობრივ. რაც შეეხება ახლა თევზის მოვლას, სახელმწიფოს ვერ გადავაბარალებთ, ეს სწორი გაზრდაზეც არის დამოკიდებული, თვითღირებულება მინიმალურამდე რომ დავსვათ. ამისათვის საჭიროა თევზის სწორად მოვლა, ძალიან ბევრი დაავადებების მატარებელია თევზი, ბაქტერიული დაავადებებისაც, ვირუსული დაავადებისაც. ამისთვის მაქსიმალური ყურადღებით უნდა იყოს მეურნეობაში, თქვენთან ყოველ შემთხვევაში ესე მეთევზეები მაქსიმალურად ყურადღებით ვართ. უნდა ვეცადოთ, რომ შეძლების დაგვარად დავიცვათ სანიტარული ნორმები, რომ დაავადებები არ შემოგვეპაროს მეურნეობაში, ეს კარგად ჩანს და აისახება ლიფსიტობის პერიოდში, უჭირდება განსაკუთრებული მოვლა, ხშირად ვიყენებთ სადეზინფექციო ხსნარებს, მაგალითად, აი რაც პირი გავაკეთეთ, გარდა იმისა, ხდება ფორმალინში გატარება, დეზინფექციის თვალსაზრისით თევზი, რომ ავირიდოთ დაავადებები. ჩვენ ჯვარი ვწერია, ჩვენთან არ არის შეძლების დაგვარად, რაც შეგვიძლია ვაკეთებთ და არ არის დაავადებების საფრთხის წინაშე არ ვდგავართ. თუმცა არაფრისგან არ ვართ დაზღვეული და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ის სანიტარული ნორმებით დავიცვათ. ნედლეულად წარმოება არ არის იმდენად მომგებიანი, რამდენადაც შეიძლება მისი გადამუშავებული სახით რეალიზება მოხდეს, გაცილებით მომგებიანი იქნება. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში დღემდე ვერ მოხერხდა და მე პირადად ძალიან დიდი იმედი მქონდა ამით, რომ ერთი გადამამუშავებელი მაინც შეიძლებოდა და დადგმულიყო, აი როგორც ღვინის ქარხნების დადგმა გვინდა ხოლმე რაღაცეებით, ასე შეგვიძლია დადგა თევზის გადამამუშავებელი ქარხანა. მე ლიტვაში რაც ნახე, ვიყავი გაოგნებული, იმიტომ რომ თევზისგან შეიძლება თურმე მრავალი სახეობის სახად გადამუშავდეს თევზი, დანაკარგი თითქმის არც იყო, ყველაფერს იყენებდნენ თევზისაც და სხვათა შორის ძალიან გემრიელად, რასაც ჩვენ სადღაც 750-მდე სახეობის იმპორტირებული გადამუშავებული თევზი შემოდის დღეს საკუთრების ბაზარზე, ეს რაც შეგვიძლია რომ ადგილზე თუ აწარმოოთ თავისუფლად.